ვარ ფოლადა, ეს არის ჩემი კიდე ერთი აკაუნთი. მოკლედ, დღეს მე ვთამაშობ Roblox-ის ამ თამაშს ჩემ ძმასთან ერთად. მოკლედ, დღეს ასევე დაიდება ერთი ვიდეო, ახლა ეს დაიდება სანამ მეორეზე გავაკეთებ მონტაჟს. ხო და მოკლედ, აქ უფასო სპინია და ვნახოთ რა მოგვივლა. და ბევრ რამეს არ გეტყვით იმ ვიდეოზე, მაგრამ იმედი მაქვს მოგეწონებათ. რადგან ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა ჩემი აზრით. ეხლა ავალთ, ეხლა ეს ავიღოთ, ეხლა წესით უფრო, ხო, უფრო სწრაფად მივდივართ. 10, აჰა, წესით უნდა გვეყოს ფული უკვე პირველი ფრთისთვის. და მაინც ეხლა, ანუ არ მიწერთ კომენტარებში რომელ თამაშებზე გინდათ და მე კი, ანუ ვეცდები რომ კვირაში ერთხელ მაინც დავდო ვიდეო. ხო და სანამ კიდე ჩვენ ვშოულობთ ფულს, მანამდე მინდა გთხოვოთ რომ გადახვიდეთ ჩემი ძმის არხზე და გამოიწეროთ. ლინკი იქნება აღწერაში და ასევე ვიდეოს სახელზეც მოვნიშნავ. და ჩემი არხიც გამოიწერეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეო, რომელიც დაიდება დღეს. ეხლა ჩავიდეთ. და რო იცოდეთ, ჩემ აი ამ აკაუნტზე ეხლა გამოჩნდება სურათი, ანუ მაგ აკაუნტზე ვიმატებ ადამიანებს, რომელებიც არიან ჩემი გამომწერეები. თუ გინდათ რომ თქვენც მოხვდეთ, ისა რა ქვია, მაშინ უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი და დაწეროთ ჩატში თქვენი ნიკნეიმი და დაგიმატებთ. ამიტომაც სანამ ეგ შანსი გაქვთ რომ დაგიმატოთ, გირჩევთ არ გამოტოვოთ ეგ შანსი. ეხლა კიდე ოცება ვაგროვებთ ფულს, აგი აქ ბონუსებიც. ეხლა ვიდეთ და ახალი ფრთისთვის ფული შევაგროვოთ. უკვე 100 გვაქვს. ავიღოთ ესა და როგორ ავიღო? უკვე ამოქმედდა. კარგით, ეხლა ჩავხტეთ და ავიღოთ მანი. და ახალ ვიდეოსთან დაკავშირებით მხოლოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ ის იქნება გაიტაცე ბრეინროტზე, ანუ გაიტაცე ბრეინროტი, აი ქართული რო არის შექმნილი, მაგაზე არა, ოღონდ ჩვეულებრივ ინგლისურზე. აი მაგის გამომგონებელი რო არის სემი. ისე ქართული გაიტაცე ბრეინროტიც ძალიან მომწონს, რადგან ყოველდღე არის განახლებები, მაგრამ აწი ისა თუ მოეგეწონებათ ვიდეო, ვეცდები რომ ყოველდღე დავდო. ეხლა კიდე ავიდეთ და დღეს მილიონამდე რო ავალთ, დამთავრდება ეს ვიდეო. ამიტომაც მილიონამდე რო ავალ, ისა რა ქვია, მერე დავამთავრებ ამ ვიდეოს. ეხლა ჩავხტეთ. ვნახოთ რომ მოგვივა. ჩემი აზრით კიდე უნდა ვიყიდოთ კვერცხი, რადგან მერე უფრო სწრაფად შეგვიგროვდება ფული. აი ესეც 100. ეხლა უკვე რადგან გვყავს სამი ფეთი, ეხლა ვნახოთ ახალი ფრთები თუ მოგვივა და მოგვდის. და ეხლა კიდე ავალთ უფრო სწრაფად და უფრო ბევრს ვიშოვით ფულს. ამიტომაც წავიდა. ვაუ, კარგით. ნაგე, რა სწრაფად ვშოულობთ ფულს. ეხლა 1000-მდე მაინც რო ავიდეთ, კარგი იქნება. ეხლა კიდე ერთი ბონუსი არის, აი 100 ცალი, ნუ ცოტაა. ჩემ უმცროს ძმას ახალი არხი აქვს, მაგრამ დიდი ხნის წინ დადო ვიდეო. ტელეფონი გაფუჭებული ქონდა და ვერ იღებს ვიდეოს, ანუ ეხლა ხმას ვერ იწერს, მაგრამ აწი შეიძლება ვიდეოები დაედოს, ამიტომაც გირჩევთ ყურადღება მიაქციოთ ჩემი ძმის არხსაც. ესე იგი ეხლა უკვე. 1560 და რაღაც, მაგრამ არ მოგვდის ახალი. და ის კვერცხიც 2000 2000 იღებს. ცებ უნდა ვიშოვოთ 500. ეხლა მე ძაილი გადმოვხდი და 2000-იც გვაქვს, მაგრამ მე ახალ ფრთას მირჩევნია აი ეს კვერცხი გავხსნა. მოვა. ეს კარგია, მოიცადეთ. 4% შანსია მაგაზე. რა ბედი მაქვს? 320x? სო რა? ჩათვალეთ, უკვე მილიონი მაქვს. სო, ეხლა უკვე ახალი ფრთის ფულიც გვაქვს. აი ამ წამს ავედი და უკვე რამდენი მაქვს? 5000. წავიდა, ეხლა ვიყიდოთ ესა. და შემდეგზე გვინდა 10,000. ეხლა თან ეს უკეთესია. ესე ვქნათ. და ერთზე გვაქვს 320x, მეორეზე 40x და ერთი ეხლა 2x-ია, მაგრამ ეხლა კიდე ერთ იმას ვიყიდი, კვერცხს. მიდი რა, აი კიდე ეგეთი კარგი რამე ამოვიდეს. აბა, ამასაც 40x აქვს. კარგია. ეხლა ვიდეთ მაღლა. წავიდა და ეხლა ძალიან სწრაფად ვშოულობთ ფულს. და მალევე ავდივართ. მილიონამდე ეხლა ცოტა მიკლია. მიცება ვარ. კარგით. 50,000-მდე რო ავალ, მერე გადავხდები. აჰა, დაჟე გადაცდა კიდეც. ეხლა შესაფერისი რამე ვიყიდოთ. მოიცადე. 50,000 ღირს. ვრისკავ მთელი ჩემი ფულით. აბა ვნახოთ. აგე ლეჯენდარიც ჩვენია. ეხლა 2000x? რა კარგი ბედი მაქვს დღეს. კარგია, კარგია, კარგია. აუ ეხლა 50x წამებში ვშოულობ. ესე რომ ვიარო, მილიონიც გვაქვს. ეხლა კიდე ერთი წამით ვიდეოს გამოგაშორებთ, რადგან მინდა რომ გთხოვთ, გამოიწეროთ არხი, აქტივი ძალიან მომაკლა და შეიძლება მალე იქამდე მივიდე, რომ ჩემი არხი წავშალო. ამიტომაც დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რადგან მეც მქონდეს მოტივაცია ახალი ვიდეოებისთვის. ეხლა კიდე ხელს აღარ შეგიშლით, დავბრუნდეთ ვიდეოს. აღარ მომდის. ესეც კაი არის, მე მგონი, თუ არ ვცდები. ეხლა 10,000-აც რო ავიღებ. ჩემი კაი, რა უცება? ოთხი ცალი, დაჟე ხუთი. ხუთი კვერცხი მოგვივა კიდე ერთხელ. კიდე ლეჯენდარი. არა, არა. არა. აი ეხლა ორიც. ერთხელ ყველაზე იშვიათი. აი ესეც სამი ლეჯენდარიც ავიღეთ. იცით რატომ მიხარია? კრაფტს ვაკეთებთ. და ეხლა გვაქვს აი ესე ყველაფერი. 500,000-მდე ავედით. ისე მინდა ავიდე, რომ წამებში ავაგრო მილიონი, ამიტომაც ეხლა ავიღოთ 200 კოინი და ესე იგი ვყიდულობთ ამას. ეს უკვე აღარ მოგვდის. თუ არა, არაფერი არ შემშლია. ზუსტად ისე გამოდის ვიდეო, როგორ იცი დაგეგმილი მქონდა. და აი ეხლა უყურეთ, ჩვენი მილიონიც არის. ეხლა ჩავხტებით და მილიონიც გვაქვს. ეხლა პატარა ვიდეო, ისა რა ქვია, გადავიღე იმის გულიზე, რომ ეხლა სანამ ის დაიდება, ისიც არ არის ძალიან დიდი, მაგრამ მოკლედ სანამ ის დაიდება, ამას დავდებ მეთქი, იმიტომ რომ ამას რა ვიცი. ნუ ორივეს თანაბრად სჭირდება მონტაჟი, მაგრამ დღეში ორი ვიდეო თან სხვადასხვა თამაშზე უფრო კარგი არის. მაგრამ დროებით, ძალიან დიდი ხნითაც არა, იმიტომ რომ ძალიან მალე გამოვა კიდე ერთი ვიდეო, ამიტომაც ეხლა დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.